აი, ბრაზილიის მიწა ნამდვილ საგანძურს ინახავს და აი ეს ყველაფერი არის ნატურალური კვარცი. კვარცი, აი color quartz. სხვადასხვა ფერის კვარცია. აგატა. აგატი, აგატის, ხო. და აი ამ ნატურალური ქვებისგან არის გაკეთებული natural stone, ხო. ამეთისტი, ამეთისტი, yes? ამეთისტი. Bom dia. ამეთისტი, ნუ ეს რა თქმა უნდა, ბიჟუტერია და აი ეს ყველაფერი არის ნატურალური ქვებისგან გამზადებული. ეს კაკადუები, თუთი ყუშები, ყველაფერი და რა თქმა უნდა სამკაულებიც, ქვებიც თვითონ, ვინც ქვების მოყვარულია, ესეც ალბათ იზიარება და აი ეს სასწაული სამკაულები. ნატურ, რაც ვიცი, ეს ამეთისტოა, ვინმე რა ლამაზებია, მაშ ფასი რა არის? 75 რიალი ღირს ეს. ნუ დაახლოებით 40 ლარი. აი ეს სამაჯური მაგალითად ღირს, ესეც ეგრე ღირს 75 რიალი, ესეც 40 ლარი. ნუ ხო, კარგი ფასია, სასწაულებია. ძალიან ლამაზებია. ეს ხო, აი მაღლა მარგალიტები, ეს ამაზონიტები, ეს ძვირფასი აქ ნაკეთობები, მაგრამ მე ძირითადად მაინტერესებს ნატურალური ქვები და ბრაზილიაში თუ რამე ქვა არსებობს, ფაქტიურად ყველაფერი მოიპოვება. აი დაბლა ეს და ეს თავისი სადგამით დეკორაციის მიზნით, ვისაც უნდა რომ სახლში დადგას. ძალიან ლამაზია ყველაფერი. აი ესეთი ჩამოსაკონწეალებელი იქ რომ დავაჟღარუნე დილით ის ვიყიდე, ადრეც მინდოდა და ეხლა როგორც იქნა ვიყიდე. რა ძალიან ლამაზი. აი ეს რა კარგი სამაჯურია, აბა მის ფასი ვნახო. აჰა, ეს ღირს 265 დაახლოებით 60 დოლარი. აი, ესეც რა ლამაზებია. ყველაფერი მომწონს. ვიდე ეხლა შემდეგში. აი ესეც ყველაფერი ნატურალური ქვებისგან არის გამზადებული. ეს ეხლა მაღაზიაში ვარ, მაგრამ ეს ყველაფერი ქუჩაში და ბაზრობებშიც იყიდება. გუშინ ჰიპის ბაზარზე ვიყავით და საკმაოდ მისაღები ფასები იყო ყველაფერი. ეხლა მაღაზიაში რო ეს ფასია, ბაზრობაზე რა ელოდება, ხო წარმოგიდგენია. ესეც აი ესეთი კრისტალები ამეთისტოებზე დგას, კაკადუ. აი ესეთი, აი ეს მაგალითად ღირს 787, დაახლოებით 400 ლარი. აი ეს ორი მე ახლა იმიტომ ვამბობ, რომ ზოგი მერე მეკითხება რა ღირსო, ახლა მე აქ წამოღებას არავისთვის არაფერს ვაპირებ, მაგრამ რა ვიცი, ვიღაცას აინტერესებს ფასი და აი ეს პეწაწკუნტელები მაგალითად, დაახლოებით ეს 20-30 ლარი ღირს. აი ამ ქვებისგან რა ლამაზი რაღაცეებია გაკეთებული. ეს დასადგამი ჭიქების. ეს დეკორაციული. ნუ ამათ სიმბოლო კაკადუზე, თუთიყუში არარა. აი ესეთი რამ იყიდე. და ნუ რა თქმა უნდა, ეს საბამები, ბეჭდები. ნუ ასეთები სხვაგანაც იყიდება. მაგრამ აი ეს უკვე ყველა მინაშია და ეს ძვირიანებია, ამაზონიტები, ბრაზილიტები, ცირკონები, ტოპაზები, რა ვიცი, ყველაფერია. აი აქეთაც ყოფილა რა სილამაზეები. რა სილამაზეები. ნახე. აქაც არის. Bom dia. ერთი სიტყვით, ვისაც უყვარს სამკაულები და ნატურალური ქვებისგან დამზადებული ნივთები გინდათ სამკაულები, ბრაზილიაში უნდა წამობრძანდეთ. აი.. Mas ele é tão gente boa que ele valor e aí faça diferença para ele. აი ეს ძალიან ორიგინალურია, ეს ქრისტე ეს საკმაოდ ძვირი ღირს, არ ვიცი ამას არ წერია თუ არა უფრო 650 დაახლოებით 400 ლარამდე. I like everything. It's good. Very nice. რა ვიცი, რა შეიძლება კიდე. გადავიღო. ეს არის სხვათა შორის ძალიან პატარა მაღაზია და დიდ მაღაზიაში წარმოიდგინეთ რამდენი რამეა კიდე დამატებით. აი მე ეს რა სილამაზეებია. Essa, a pedra da lua? დედა რა ლამაზია. აი ეს კომპოზიცია საკიდით, ის ხეები. Thank you. აი ამებზე ვგიჟდები. აი ესეთი ერთი ვიყიდე. Eu queria o pequenininho de dourado, não tinha ainda. Olá, amor. Tudo bom?